პასუხები, რომელიც არსებობს უშთავერთან დაკავშირებით, არის ლეგიტიმური, თუმცა განცხადების ტექსტს მთლიანობაში არ ვითანხმები, მაგრამ ისევ და ისევ ვამბობ, რომ რუსთავიორის თემა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ტელევიზიის საკითხი. პარლამენტის სამართლებრივ პროცედურებში ნამდვილად ვერ ჩაერთვება, მას არ აქვს ამის უფლებამოსილება და მე ვფიქრობ, რომ ამას არ უნდა გადავაცილოთ და საქმე უნდა გადაწყდეს იქ, სადაც უნდა გადაწყდეს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ სასამართლოზე გადის ეს ხალხი.